მოგესალმებით, მადლობა ბატონებო და ქალბატონებო. მოგესალმებით, ვიფასო თანამებრძოლებო. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგანაც რუსი ოლიგარქი მიადგა დემოკრატიის წმინდათა წმინდა ღირებულებას, სიტყვის თავისუფლებას. სიტყვის თავისუფლება არ არის იზოლირებული რაღაცა, რომელიც თავისთვის არსებობს და დანარჩენი უფლებები და თავისუფლებები თავისთვის. სიტყვის თავისუფლება არის გარანტია, რომ ნებისმიერი სხვა უფლება არსებობდეს ქვეყანაში. სიტყვის თავისუფლების გარეშე ვერ გავიგებდით ვერაფერს. ვერ გავიგებდით მაგალითად ჩვენი გმირი ჯარისკაცის, გია ცერცვაძის ტრაგედიას, რომელსაც საკუთარი მთავრობა აძლევდა მტრის ხელში. რუსთავი ორის გარეშე ვერ გავიგებდით ჩვენი კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძეგლის, საღდრისის აფეთქების ამბავს. რუსთავი ორის გარეშე ვერ გავიგებდით იმას, თუ რა ხდება მსოფლიოში რეალურად. იმიტომ რომ საქართველოში დღეს დღევანდელი ხელისუფლების, დღევანდელი კოლაბორაციონისტი, მტერთან მოთანამშრომლე ხელისუფლების მეშვეობით დაბრუნებულია რუსული პროპაგანდა, რომელიც ტვინებს ურეცხავს ჩვენ თანამოქალაქეებს. ძალიან მიხარია, რომ ხედავთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ ვართ, იმიტომ რომ არც ერთი უფლება რამდენიც არ უნდა დავწეროთ ის ქაღალდზე, კონსტიტუციაში თუ კანონებში, თუ ის რეალურად ხალხის მიერ არ არის დაცული, ის უფლება არ განხორციელდება, მეგობრებო. ამიტომ ჩვენ ახლა ყველანი ერთად ვიცავთ ჩვენს მთავარ უფლებას, ჩვენს თავისუფლებას, ჩვენ სიტყვის თავისუფლებას, ჩვენი სახელმწიფოს მდგრადობას, რომლის ყველა ინსტიტუტის გრევა მიზან მიმართულად მიმდინარეობს უკვე 4 წელია. აი გადავხედოთ რა ხდება. რა ხდება აღმასრულებელ ხელისუფლებაში? ყველგან ივანიშვილმა მოიყვანა თავის პირადი მოსამსახურეები, თავის პირადი ექიმი არის ჯანდაცვის მინისტრი, თავის პირადი მცველი არის უსაფრთხოების მინისტრი, თავის პირადი ლაქია არის თავდაცვის მინისტრი. ყველაფერი დააკომპლექტა ისე, როგორც აკომპლექტებს მოურავი თავის საბატონო. საქართველო არ არის არავის საბატონო, საქართველო არის ქართველი ხალხის, ჩვენი ისტორიის და ჩვენი მომავლის საკუთრება. ეს ჩვენ არ დაუთმეთ თავის დროზე არც კომუნისტებს, ეს არ დაუთმეთ არც პუტინის რუსეთს, ამას არ დაუთმობთ რუსეთიდან მოვლენილ ძალიან მდიდარ და ძალიან ვერაგ ადამიანს, რომელიც მიზან მიმართულად მართლაც პითონივით აღჭობს საქართველოს როგორც სახელმწიფოს, ჩვენ სახელმწიფოებრიობას. ჩვენ აუცილებლად ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ ბრძოლის გარეშე არ არსებობს გამარჯვება და გამარჯვების გარეშე არ არსებობს თავისუფლება. გამარჯვა საქართველოს, გამარჯვა რუსეთს, გამარჯვა ყველა ქართველ პატრიოტს. დიდი მადლობა.